Não há para com ele, era não há trabalho. Vai ficar aqui para ver se é Ici, se ne-ați mai bună, aici, da, o meu mare halchi, tot pe rulat chiar alt automat. Arunda sau nu. טוב, איך לעוד? שוי לו, חאו שב איתנו, לא שב איתנו, ניסה, נסעת כמלט. פה מי ידבס, או כותה תל אביב. מי ידע שאו ידעת? לא רואה שאו ידעת. שאו ידעת? הרה, מאורת הרה, התחל שב ידעת, גם דם שאו ידעת, לא הרה שאו ידעת. מת יחר שאו. לא צא שאו ידעת, הוא מוגלו בלעד. זיוויית קצו, אינדיקציה, פרזידיומיות, מועית, שאו לא לא בינה שום שום תירות. השינה מהות של אותו שלך, עושה לו כאוס, יו אנרכיה, דו גדורו בשביל כאן. עוד הנהל. הוא שיגסו לך, מתקבי אותי? תכן לי Ოცდაშვიდ დეკემბერს რესპუბლიკის მოედანზე გაიმართა მიტინგი. Politikis gagetebe arbitres, imidorom. Ges omia, sakartvelosh.
კლიენტები, უნდა მოისმოს, შეიძლება ჩვენ სულყოლა ქართველები ვართ. საქართველოზე ცხოვრები ხალხი ვართ, მეგობრები უნდა ვიყოთ, როგორც უწი საქართველოში იყო. იყო მტრობა თუ რაღაც იყო, ასეთი რამე არ ყოფილა კაცო ერთ წლის განმავლობაში. ამდენი მკერით, ამდენი ნახევარი საქართველო კი არა, 80-88%, რომელსაც ხმარი იყო 87%, ყველა აგენტია ბოლო-ბოლო რო იკითხავს. ვიყოთ ერთად, არ გაუხსენოთ ერთმანეთს, შენ ეს იყავი, შენ კომუნისტი იყავი, შენ მილიციონერი იყავი, შენ ქურდი იყავი, შენ პროფესორი იყავი, შენ თვითმარქია პროფესორი იყავი, ეს ის იყო. ყველა კაცი არ არსებობს, რომ არ ქონდეს რაღაც ამოსადახებელი და მოეშოთ ამ პოლიტიკას. ერთად დავდგეთ და აი ეს ჭირი, დღევანდელი ჭირი გადავაგოროთ. საუბარი მოქმედება გრძელდება და მე მინდა რომ თქვენ კარგად გაიგოთ ყველამ, რომ საკითხით ჯერ არ გადაწყვეტილა. ეს გაიგეთ ყველამ. გაიგეთ ისე, რომ შეიძლება საქართველომ სამუდამოდ მოიპოვოს თავისუფლება და შეიძლება დიდი ხნით ჩავარდეს წყვიაში. შეიძლება მოხდეს ისე, რომ აი ეს ხალხი, რომელსაც თქვენ ხედავთ და გიხარიათ, რომ ხედავთ, ხვალ აღმოჩნდეს ისე საკანში და მათ დაემატოს კიდევ მრავალი და მრავალი სხვა. ეს არის რეალობა. მე არაფერს არ ვამუქებ და გეუბნებით იმას, რაც არის. ამიტომ აქედან გამოსავალი მარტო ის არ არის, რომ გვარდიელები იდგნენ და ეომონ ამ შავ ძალას, რომელიც არის ჩაკეტილი ბუნკერებში. აქედან გამოსავალია ის, რომ ყველა ჩვენთაგანმა იგზოს პასუხისგებლობა. პირველ ყოვლისა მე მოუწოდებ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც შეზრუნე, სადა არ ვიცი სად არიან, გამოვიდეს. აი, თქვენ მოქმედება. მე ერთი რამემ წამ, ერთი რამემ ჯერა, ერთ რამეში ვარ და